გოგოებმა მითხრეს, რომ შენო მარტო გადართული ხარ მამაკაცებზეო და ჩვენო ყურადღებას არ გვაქცეო და რამე გადაიღეო ისეთიო, რომ ჩვენც მოგვეწონოს. ხო და აი ამ მოდელებზე მეგობრებო, არის ძალიან დიდი ბუმი. არ ვიცი როგორ სხვასთან, მაგრამ ჩვენთან ძალიან ბევრი შეკვეთა არის. რახან რეკლამას არ ვაკეთებთ, გოგოების ტანსაცმელს, ფეხსაცმელს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ შეკვეთებს არ ვაგზავნით და არ ვიღებთ შეკვეთებს. ნებისმიერი რამე შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ სურათი და გვითხრათ, რომ მოიძიეთო. ეს არის ლოევეს მოდელი, შეხედეთ რამდენ ფერში არის უბრალოდ. 1 2 3 4 5 6 ფერში არის. ზომებშიც არის. შეხედეთ რა მაგრად არის ყველაფერი შესრულებული, ხარისხი არის უმაღლესი და რა თქმა უნდა ეს არის ტყავი. გაჩვენებთ შემდეგ ფერსაც. ასევე არის შავ ფერში მეგობრებო. უყურეთ. გაჩვენებთ კიდე კრემის ფერს, პუდრა და ასევე ბორდო. რომელიმე ფერი თუ მოგეწონათ, დაგვისქრინეთ და გამოგვიგზავნეთ WhatsApp-ზე. ჩვენი WhatsApp-ის ნომერი არის როგორც TikTok-ის პროფილში, ასევე არის Facebook-ის პროფილში. ანუ ამით მინდა დავასრულო ვიდეო და მინდა გითხრათ ესეთი რაღაცა. ქალბატონებო, თუ რამე მოგეწონებათ, ვინმეს უნახავთ Instagram-ზე, ორიგინალ საიტზე, ჩანთა იქნება, ფეხსაცმელი იქნება, აქსესუარი იქნება თუ ტანსაცმელი, გამოგვიგზავნეთ სურათი და გვითხარით, ესეთი რაღაცა მოიძიეთ. არანაირი პრობლემა არ არის. რეკლამას რახან არ ვაკეთებთ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ქალებს არ უგზავნით ტანსაცმელს, ფეხსაცმელს და ასე შემდეგ. მოგწერეთ ან დაგვირეკეთ.